ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა. პიროვნული განვითარება და კარიერული განვითარება. და ეს ყველაფერი ერთ სივრცეში, ერთ ორგანიზაციაში, როგორ უნდა მოახერხოს ადამიანმა თავისი მენტალური ჯანმრთელობა. აიყვანოს ისეთ დონეზე, რომ მოიპოვოს სიმშვიდე და ამავდროულად სამსახურში არ გადაიღალოს, არ კონდეს შფოთვები და ამ ყველაფრის ფონზე კარიერულად გადადგას ერთი ნაბიჯი. მეც რა კითხვები ჩდება ხშირად და ბუნებრივად ჩვენ სტუმრებს ვკითხავს და კომპეტენტურ პასუხს გვეტყვი. კარიერული წარმატება განსაზღვრავს ჩვენს მენტალურ ჯანმრთელობას თუ მენტალური ჯანმრთელობა კარიერულ წინსვლას? აი ეს ბმა მაინტერესებს. ეს ძალიან საინტერესოა და თან კარიერული განვითარება და პიროვნული განვითარება ეს ორი უმნიშვნელოვანესი ასპექტები, იმიტომ რომ ხშირად ადამიანები სუსტები არიან და კარიერულ განვითარებისთვის წნეხს და გამოწვევებს დაიყვავდები. კარიერული განვითარებისთვის პიროვნულ განვითარებას ივიწყებენ ხოლმე. კი, აი, ამ თემაზე ახლა უფრო ხალხად ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ლია ფუტკარაძე, კარიერული განვითარების თერაპევტი და მარი შარაძე, პიროვნული განვითარების თერაპევტი. მოგესალმებით, ალბათნებო. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. გამარჯობა. ესეც საინტერესო თემაზე ვიწევს საუბარი, ხო? კარიერული განვითარება და პიროვნული განვითარება. აი, როგორ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისაგან, თქვათ, აქედან დავიწყოთ, თქვენგან დავიწყოთ, ქალბატონია. მოგესალმებით, ღირსშესანიშნავისა. ძალიან მიხარია, რომ ვახერხებთ ეს განგრძობითია და ხანგრძლივადიანია ჩვენი ურთიერთობა, იმიტომ რომ რეალურად ადამიანებზე ზრუნვაც აუცილებლად უნდა იყოს უწყვეტი. ჩვენთვის საურსასთვის ვინც გვისმენს ან ვინც მოგვისმენს და ვინც გვიყურებს ძალიან მნიშვნელოვანია გავათვალისწინებოთ პირველი ფაქტი, რასაც მსჯელობით გისმენდით, რომ ზოგადად კარიერული განვითარება წარმოუდგენელია ჩვენ გვესმოდეს ის იმ ფილოსოფიით და იმ შთაგონებით, რომელსაც საურსაში ვამბობთ, რომ ადამიანს ყველა ადამიანს აქვს უფლება იყოს ბედნიერი, ჰქონდეს თავისუფალი არჩევანის უფლება, ანუ თავისუფლად აირჩიოს პროფესია და ღირსეული შრომის პირობების რეალიზაცია შეძლოს. ამიტომ ამ ფენომენს, ამ ჩვენს იდეას, ამ ჩვენს შთაგონებას თუ ჩვენ დავუკვირდებით ან შევიმეცნებთ, აღმოვაჩენთ, რომ კარიერული განვითარება პიროვნულის დაგანვითარების გარეშე წარმოუდგენელია. ამიტომაც საურსასთვის ძალიან ძვირფასია ადამიანი და თავისი ღირებულებები, თავისი წარსული, თავისი მომავალი, თავისი აწმყოთი და ყველა ის სურვილები, რომელიც ადამიანს გააჩნია. საურს ამ წელს უკვე დაიწყო, აი ეს თავაზობს ყველა ადამიანს ფაქტობრივად, განსაკუთრებით ალბათ ვიტყოდი, რომ რეგიონში აჭარაში ძალიან მნიშვნელოვანი რომ დაიწყო საფუძველი ჩაეყაროს ზრუნვის იმ პრაქტიკებს, სადაც შეგვიძლება ჯგუფური თერაპიების ხელმისაწვდომობა გაიზარდოს ადამიანებისთვის, ჩვენს შემეცნებას, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ფაქტობრივად სხვადასხვა ფორმატით, ინდივიდუალურ დონეზე, კარიერული კონსულტირების, კარიერული თერაპიის, ან ინდივიდუალური თერაპიის ფარგლებში ეს გამოცდილებები გაგვაჩნია, თუმცა გვინდოდა რომ ადამიანებისთვის ფართოდ ხელმისაწვდომი ყოფილიყო მენტალურ ჯანმრთელობაზე ზრუნვა, რომელიც აუცილებლად ცვლილებას პოვებს ადამიანები თავიანთ კარიერაში, თავიანთ პირად ცხოვრებაში. ამიტომაც ხშირად განმარტება ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? რატომ ვიწყებთ ამ კამპანიასთან? პირველად თქვენს გადაცემაში, ასე ვთქვათ, ანონს ვაკეთებ, ვაცხადებთ, რომ კამპანია არის ღიად გამოცხადებული და დღეს უკვე საურსას Facebook გვერდზე და Instagram გვერდზე 6 საათზე ადამიანებს შეძლოთ განაცხადების შემოტანა. რა არის მენტალური ჯანმრთელობა, ან რატომ დავიწყეთ ჩვენ აი ახლა 30 სექტემბერს საუბარი, როდესაც ოქტომბრის თვე, 10 ოქტომბერი, ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, ეს გახლავთ მსოფლიო ფსიქიკური ჯანმრთელობის დღე. მენტალური ჯანმრთელობა, ფსიქიკური ჯანმრთელობა თუ ფსიქოლოგიური ჯანმრთელობა ეს ერთგვარ სინონიმები გახლავთ. შესაბამისად, ნებისმიერი რამ, რაც ჩვენს ხშირად ვამბობ ხოლმე, რასაც გრძნობთ, რასაც ფიქრობთ, რასაც მოქმედებთ, რა გადაწყვეტილებებს ღებულობთ, აბსოლუტურად ყველაფერზე დიდ გავლენას ახდენს მენტალური ჯანმრთელობა. შესაბამისად, საურსასთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ბედნიერი ცხოვრება, კარიერული ბედნიერება თანაბრად ხელმისაწვდომი იყოს ადამიანებისთვის. ამავდროულად აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ მენტალური ჯანმრთელობის, ასე ვთქვათ, წლევანდელი წელის თემა გახლავთ მენტალური ჯანმრთელობა სამსახურში. ანუ ფაქტობრივად სრულად ვეხებით სამსახურის სივრცეს. და აუცილებლად აღსანიშნავია, რომ თუ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევებს და ასე ვთქვათ დავიყრდნობით და ზოგადად მსოფლიოში არსებულ რეალობებს შევისწავლით, 10-დან 1 ადამიანი მაინც განიცდის მენტალური ჯანმრთელობის გამოწვევებს.
სამუშაო სივრცეში და თუ ეს ბოდიშ ჩაგეკითხებით უფრო ცალად განვავრცელოთ სამუშაო სივრცე და სტრესი რა სიმპტომები ახასიათებს იმიტომ ზოგჯერ ძალიან ჩვეულ ფაქტად ვიღებთ იმ მენტალურ ეგრეთ წოდებულ გადაწვას და ფიზიკურ გადაწვასაც რაც ხშირ შემთხვევაში განპირობებულია სამუშაო სივრცით რამდენად ნორმალურია და როდის უნდა მიხვდეთ რომ რაღაც გადაცდა უკვე ნორმის ზომას ფანტასტიკური კითხვა იმიტომ რომ ყველაზე დიდი ასე ვთქვათ გამოწვევა ჩვენს ცხოვრებაში არის რომ რაღაცებს არ ვარქვევთ სახელს. ან არ ვიცით დავასახელოთ, დავაზუსტოთ თუ რა არის ეს მდგომარეობა, მოცემულობა ან ემოცია. მენტალური ჯანმრთელობაზე როცა ვსაუბრობთ, პირველი რაც ვახსოვდეთ, ეს არის ჩვენი ემოციური, ფსიქოლოგიური, სოციალური კეთილდღეობა. შესაბამისად, ის გამოწვევები, რომლის დანახვაც შეგვიძლია პიროვნულ დონეზე, ეს შეიძლება იყოს დეპრესია, შფოთვა, სტრესი, იზოლაცია, გარიყულობა, არ ვიცი, შრომის უნარობი, აი, როდესაც არ აქვს мотиваცია, თქვა სამსახურში წასვლის, ან არასრულებს საყვარელ საქმეს და არ გრძნობ თავს მნიშვნელოვნად, ან მარტივად რო ავიღოთ ურთიერთობებში განიცდის სხვადასხვა ტიპის გამოწვევებს, ან შენი შრომა არ არის პროდუქტიული, შედეგიანი, ხო? რაღაცა გაწურხებს, ამიტომაც, ხო? ან შესაძლოა ასევე იყოს, ხშირად ვსაუბრობ თვითშეფასებაში გარკვეული ეჭვის შეტანა, ან არ გრძნობ თავს თავდაჯერებულად, ხო? ამიტომაც ვფიქრობ, რომ ეს მონაცემები, რომელიც ჩვენს რეალობაში ყოველდღიურად არსებობს, ეს არის ისაც პიროვნულ დონეზე შეიძლება ვისაუბროთ, ასევე სამუშაო სივრცეში ჩვენ ვსაუბრობთ რა ფენომენზე, დისკრიმინაციაზე. ჩვენ ვსაუბრობთ სამუშაო სივრცეში ტოქსიკურ გარემოს რო ვეძახით, ხო? მოდი ესე ვთქვათ, არასასურველი, არასახარბიელო, ან არაჯანსაღი სამუშაო გარემო, ხო? ვსაუბრობთ შევიწროებაზე და საფრთხის შემცველ შრომას. აი ეს ყველაფერი ესე დავინახოთ და ნებისმიერ სფეროში დასაქმებული ახლა ადამიანი, რომელიც გვისმენს, გვიყურებს და სურს რომ თავის საქმეში იპოვოს შთაგონება შეძლოს თავისი შრომით, აი არ ვიცი, მუშაობ, კი ვმუშაობ, ლია, რა ვიცი, მაქსიმალურად ვმუშაობ, მაგრამ არა მაქვს შედეგი, ხო? ან რაღაც თვითშეფასების ნაწილში, აი რაღაცა გავაკეთე, მაგრამ არა მაქვს მიმღებლობა იმის, რომ შესაძლოა ჩემი თქვა კომპეტენცია არ იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ეს საქმიანობა გავაკეთო და ამიტომაც არამაც მიზანს სწრაფვა, რომ ვისწავლო. აქაც გარკვეული გამოწვევებია, ხო? ამიტომ შრომის სამყარო ჩვენ არ შეიძლება ხშირად საუბრობენ ხოლმე რაცა ბალანსი ვიპოვოთ ჩვენს ცხოვრებასა და ჩვენს life balance. ხო, აი შრომასა და სამსახურსა და პირად ცხოვრებას შორის, ხო? მაგრამ თუ ჩვენ უფრო მეტად შევიმეცეთ რა არის შრომა და შრომის რაობა, და რამდენად ეს ემოციური პროცესია, რამდენად ეს მართლა თვითგამოხატვა მაშინ ცხოვრება შრომის. ნახეთ რას ვიპოვით, ანუ მენტალური ჯანმრთელობა რატომ არის ესე მნიშვნელოვანი? ვიპოვით იმას, რომ ჩვენ ყოველთვის ვქონდეს თავისუფალი არჩევანის შესაძლებლობა, რომ გადაწყვეტილებები, რომელსაც ვღებულობთ, ეს ფაქტობრივად დაფუძნებული არის ჩვენს მენტალურ მდგომარეობაზე, ემოციები, ფსიქოლოგიური მდგომარეობა, სოციალური კეთილდღეობა. ეს დასახელებული გამოწვევები არის ალბათ ის, რადგან შეგვიძლია რომ აი ვიმუშაოთ ჩვენ, მუშაობთ კიდევაც, თუმცა ჩვენი კამპანიის ფარგლებში გვინდოდა რომ უფრო მასშტაბურად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ადამიანისთვის თვითზრუნვა. იმიტომ რომ საინტერესო არის აი მენტალური ჯანმრთელობა სამსახურში ასევე თავისი მესიჯებით, რაზეც შეგვიძლია რომ ჩვენ ერთმანეთს ვუთხრათ და გავუზიაროთ არის ის, რომ ცხადია დამსაქმებელმა უნდა იზრუნოს რომ შექმნას უსაფრთხო გარემო. შესაბამისად სადაც მისი ესმით სადაც მის ასე ვთქვათ არ ვიცი შფოთვებზე დეპრესიის ანუ ნახეთ შემჩნევა შეგვიძლია და პრევენციული ზომები გავატაროთ იმისთვის რომ ამან არ გამოიღოს მოდი ესე ვთქვათ ის შედეგები რომელიც არის უმუშევრობა ან სამსახურის დაკარგვა პირობითად ან სამსახურის ვერ პოვნა მაგალითად და ასე ძალიან საინტერესო ფენომენი შემოდის რომ რატომ დაინტერესებს დამსაქმებელსაც მენტალურ ჯანმრთელობას თავის თანამშრომლების იმიტომ რომ ფაქტობრივად კომპანიის ან ორგანიზაციის წინსვლა თავისი თანამშრომლების ყოველდღიურ შრომაზე არის დამოკიდებული ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფოებმა კერძო სექტორი თუ სამოქალაქო სექტორი ერთად ხდებოდნენ საგანმანათლებლო ინსტიტუტები იმისათვის რომ ნახეთ ქმნიდნენ იმ პოლიტიკებს რომელიც მეხმარება აი ხო შესაბამის ფსიქიკური დარღვევების ასე ვთქვათ პრევენციაში რომ არ მოხდეს იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ადამიანებში არსებობს იმოდენა სტიგმა
აი მენტალურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებთან შესაძლოა ზუსტად იმიტომ რომ არ აღიარებს თავის პრობლემას, არ აღიარებს იმ გამოწვევას, რომელშიც იმყოფება, არ მიიღოს დროული დახმარება. სტიგმაზე და აი ძალიან სწორი ფრაზა აქვს, აი თვითზრუნვაზე აუცილებლად გავაგრძელებთ ცოტა ხანში საუბარს, მანამ ვისაუბროთ ის ფრაზე. აი გასაგებია რომ მენტალური ჯანმრთელობა განსაზღვრავს კარიერულ წინსვლას, თუმცა ხშირად ჩვენი მენტალური ჯანმრთელობა დაფუძნებულია სწორედ კარიერულ წინსვლაზე და გქონია რომ თუ წინ ვერ წავალთ უკეთესი ხელფასი თუ არ გვექნება რაღაც განსაკუთრებულ პროდუქტს თუ არ შევქმნით, მაშინ არ ვარ სრულფასოვანი, ხომ? აი მართლაც თითქოს შრომობთ სიცოცხლე, აი თითქოს სიცოცხლე არის მთელი შრომა და სამსახური, ხომ? ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით, როცა ის კონკრეტული ხელფასი ან პოზიცია ვერ აკმაყოფილებს ჩვენს კრიტერიუმს, თუმცა მენტალურად მაინც დავჩეთ მყარი და თავდაჯერებული. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენი კამპანიის ფარგლებში უსასყიდლოდ გადავწყვიტეთ, რომ დავეხმაროთ ადამიანებს თერაპიულად და აი რაც დასვით კითხვა, რომ ჩახედონ საკუთარ მეს, რა შესაძლებლობები აქვთ და არა ის რომ ემოციებმა გადაფაროს, აი იმ შფოთვამ, შიშმა და იმ უსარგებლობის განცდამ, რაც აქვთ მათ შიგნით და უშლის ზუსტად იმ კარიერულ განვითარებაში ხელს ის უსარგებლობა დაუცველო. თერაპიული კუთხით, თერაპიის შემდგომ უკვე ადამიანი განიცდის აი იმ დაცულობას და იმ სარგებელს თავის შიდა სამყაროში, რაც არის ნებისმიერ ადამიანში უსაზღვრო თავისი პოტენციალი. ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ უფრო აი თერაპიულად დამუშავდეს და ნებისმიერ შეგრძნებას დაერქვას სახელი. რას გრძნობს ადამიანის შიგნით, რას მეთოდებზეც გვესაუბრეთ, საინტერესოა რამდენად ღრმად მიდიხართ ადამიანის ბიოგრაფიაში, იმიტომ ხშირ შემთხვევაში სწორედ ბავშვობასთან არის დაკავშირებული ეს შეში არასრულფასოვნების ღრმა ბავშვობაშიც გავდივართ არფითი თერაპია, რომელიც გულისხმობს მყისიერ პერსონალურ გარდაქმნას, მშობლების ხაზზეც, ბებია-ბაბუების ხაზზეც გავდივართ ძალიან ღრმად, აი ძალიან ღრმა ფესვებში და იწყება იქიდან განეიტრალება, განკურნება, რომელი ემოციების შაბლონები მოქმედებს ასე ძალიან ჩვენზე, რომელიც დღეს ზუსტად ნებისმიერ სიტუაციაში გვიშლის ხელს და გვაბრკოლებს. ეს არის კოლექტიური თერაპია თუ ინდივიდუალური, ესეც გითხარით? კოლექტიურიც და ინდივიდუალურიც ორივე შესაძლებელია. თვით ზრუნვაზეც დიახ, ესეც ეს გვავიწყდება. გგონია რომ ამით ვზრუნავთ ჩვენს თავზე თუ კი პოტენციალს ბოლომდე ვაძლევთ არეალს და ვიბრძვით კარიერული წინსვლისთვის, თუმცა ხშირად ეს არის თვით დესტრუქცია ფაქტობრივად და აი როგორ მივხვდეთ თვით ზრუნვა რა არის რეალურად? ძალიან კარგი კითხვა, როგორ მივხვდეთ საკუთარ თავზე ზრუნვის შემთხვევაში, ან უბრალოდ ჯერ გავიგოთ, რომ თვითზრუნვა რა არის. თვითზრუნვა, აი ძალიან მარტივად ყველასთვის, აი ხელმისაწვდომი იყოს, ეს არის დაუსვა საკუთარ კითხვა, საკუთარ თავს კითხვა, თუ რა გინდა აკეთო შენს ცხოვრებაში. თუ ჩვენ არ ვიცით რა გვინდა ვაკეთოთ ცხოვრებაში, ყოველთვის ვართ გავლენების ქვეშ. ყოველთვის ვიღაცის პასუხისმგებლობა ან რაღაცის პასუხისმგებლობა თუ ჩვენი ცხოვრება როგორი იქნება. ცხადია, არ უარყოფ იმას, რომ ეს გავლენები ძალიან მაღალია. მაშინ როდესაც ჩვენ ვცხოვრობთ განვითარებად ქვეყანაში და დღემდე არა გვაქვს უსაფრთხო შრომის განცდის, ასე რომ ვთქვათ, ან არამედ განცდის დონეზე, არამედ სტაბილურობის შესაძლებლობა ამ ნაწილში, ხო? ამიტომაც ვფიქრობ, პირველი აი თვითზრუნვის ნაწილში არის იდენტიფიცირება, გავაკეთოთ, რა გვინდა ვაკეთოთ ცხოვრებაში. ეს რა აუცილებლად მოიტანს რაღაცა სურვილებს. ეს სურვილები არის ის, რომ შენ შეგეძლოს იგრძნო ის მნიშვნელოვნება, რომელიც ცხოვრებაში გაგაჩნია. ნუ რაღაცა მისია და მნიშვნელოვნება, ხო თითოეულ ჩვენ გავს გააჩნია. ნამდვილად ესეა, ჩვენ სამყაროს უნდა რომ დავბადებულიყავით, დავიბადეთ კიდევაც და ჩვენ არა ვართ ჩვენი მშობლები, მარტივად რო ავიღოთ, არც ან ჩვენ ვართ დამოუკიდებელი პიროვნებები, რომელსაც გვაქვს ჩვენი სურვილები. თვითზრუნვის ნაწილი არის ასევე ხშირად უყვართ ხოლმე პროფესიულ სამყაროშიც ამ სიტყვების გამოყენება, როგორიც არის პრიორიტეტების დასახვა. რა არის შენთვის პრიორიტეტი? აი ხა რო დავფიქრეთ ამაზე. ჩემთვის პრიორიტეტი, ადამიანი იტყვის, რომ ჩემთვის ცხადია პრიორიტეტია, რომ თავი ბედნიერად ვიგრძნო. მაგრამ აი ეს ბედნიერება, ან თუ კარგი ანაზღაურება რა შედეგის მომტანია? აი, რატომ მინდა რომ გავხდე მილიონერი? რატომ მინდა რომ გავხდე, არ ვიცი, სოფლიოში ტოპ 5-ში ესეთი წარმატებული ფსიქოთერაპევტი? აი, ხო ის რატომ გვინდა რომ ეს
ამ კითხვის ეხმარება წერილი საკუთარ თავს. წერილი საკუთარ თავს, ერთ-ერთი ძალიან კარგი წერილი საკუთარ თავს. ზუსტად მენტალურ ჯანმრთელობაში ძალიან კარგად უწყობს ხელს, იმიტომ რომ გამოდის ის, რაც ჩვენში არის დამალული და ღრმად ჩამჯდარი შაბლონურად. უფრო ფურცელთან გახსნილია ჩვენი ქვეცნობიერი და მეტაფორულად მოდის ის ინფორმაცია, რეალურად რა გვინდა, სად გვინდა, რატომ და როგორ. და აქ კიდევ ძალიან საინტერესოა თვითსრულის ნაწილში არის, რომ განსაკუთრებით ქალების, როცა გენდერულ თანასწორობაზე საუბრობთ, არასდროს ჩვენ, აი ქალებს მაგალითად, არ უკითხავთ, ანუ არ ქონია ესეთი კითხვა, რომ რა გინდა შენ? თუმცა აქაც შემოდის ხოლმე მამაკაცები, რომლებიც ღებულობენ მაგალითად ინდივიდუალურ თერაპიას, ისინიც ამბობენ, რომ არ ჩემთვის უკითხავთ, იმიტომ რომ თავიდანვე მითხეს, რომ აი მაგალითად რა უნდა ყოფილიყო კაცის საქმე, ქალის საქმე და არჩევანის თავისუფლება მე რეალურად არ მქონია. თუმცა შესაძლებლობის ნაწილში, ხო, უფრო მეტი იყო, რადგანაც ზუსტად ჩვენს ასე ვთქვათ პატრიარქალურ სამყაროში ვიცით რომ ყოველთვის არის ხო რაღაცის უპირატესობით დასმა, ანუ სქესის ნაწილში, ან პროფესიის ნაწილში, ან გარემო პირობებში ჩვენი თვითგამოხატვის, თვითექსპრესიის შესაძლებლობა, ხო? ამიტომაც ვფიქრობ თვითზრუნვაზე, როცა ადამიანები დაიწყებენ ფიქრს, ან ახალგაზრდები დაიწყებენ, ან ბავშვებსაც ვასწავლეთ ხო თვითზრუნვას. ეს არის გაუფრთხილდე საკუთარ ემოციებს, ისწავლო ამ ემოციებთან აი ურთიერთობა, ხო, აი თავობა საკუთარ თავთან. იყო გულწრფელი, ავთენტური საკუთარ თავთან, იმიტომ რომ საბოლოოდ სიმშვიდე აი დავიწყეთ ამ ხო ტვინის გასუფთავება რატო ქვია ჩვენს ასეულო, ჩვენს კამპანიის ანუ საერთოდ ჩვენს აქტივობასაც, ჩვენს თერაპიასაც, რომ სიმშვიდე ეს არის შენი ჰარმონია საკუთარ თავთან და შენი გამკლავების შესაძლებლობა ცხოვრებასთან და საზოგადოებასთან. ამიტომ ეს მენტალური ჯანმრთელობა არ არის მხოლოდ ჩემი ემოციური, ასე ვთქვათ, მდგომარეობა და ფსიქოლოგიური მდგომარეობა, არამედ ასევე მნიშვნელოვანია ჩემი სოციალური მდგომარეობა როგორია. როგორია ჩემი ურთიერთობები თანამშრომლებთან, მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან, ხო, საზოგადოებასთან, იმიტომ რომ საბოლოოდ ჩვენ თანაცხოვრობთ ერთმანეთთან და ამიტომ ჩემთვის აღმოჩენა არის მარი, იმიტომ რომ მარისთან მუშაობის შედეგად დავინახეთ, რომ მარტივად შესაძლებელია, სწრაფად შესაძლებელია შენ მიაღწევს სასურველ წადის პიროვნული განვითარების ფარგლებში და ტექნიკები, რომელიც ვფიქრობ ძალიან საინტერესო გავაზიაროთ. რამოდენიმე მაინც რომ გავაზიაროთ. მნიშვნელოვანი რაც არის პატიების ტექნიკა. უკვე საინტერესოა. კი, ძალიან საინტერესო და შედეგის მომცემი, ანუ პირველივე წერის დროს უკვე გრძნობ რო თავისუფლდები. პირველი არის რომ დავწეროთ ფურცელზე, ვაპატიოთ ნებისმიერ კონკრეტულ ადამიანს, ეს იქნება დედა, მამა და ძმა, რა აქვს მნიშვნელობა, წერ მე გპატიობ შენ, აი კონკრეტულ საკითხს ამას და ამას, აი თუნდაც ჭიქით წყალი რო არ მომაწოდ. საკუთარ თავს როგორ ვაპატიოთ? აი საკუთარ თავსაც წერ. ეტაპები არის. პირველი ვპატიობთ სხვას, მე იმ სხვისგან ვითხოვთ პატიებას, იმიტომ რომ ერთი მხარე არასდროს არ არის დამნაშავე, ვითხოვთ მისგან პატიებას, ოღონდ სხვადასხვა ფურცელზე ვწერთ ამას და ბოლო ეტაპი რაც არის უკვე საკუთარ თავს ვპატიობთ. წერთ საკუთარ თავს, რომ გპატიობ საკუთარო თავ. ამას და ამას, რაც ვერ გავაკეთე. თუმცა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ეს გინდოდეს. რა თქმა უნდა, მაგრამ ცდა ბედის მენახებია და აუცილებლად უნდა ვცადოთ. ძალიან მნიშვნელოვანია გარემო, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, ხო? გასაგებია ოჯახში მეტი მიმღებლობა გვაქვს ჩვენ ყველა ჩვენთან გავს და თუ ხო, თუ მისწერ მაგალითად ჩვენს ოჯახის წევრს პატიობ და მეც მოპატიე, ხო, ეს შეიძლება აღქმული იყოს ადეკვატურად, მაგრამ ხა სამსახურში რამდენად მიიღებს, თქვა შენი კოლეგები მსგავს ქმედებას და პირიქით სისუსტეში ხო არ ჩაგეთვლება იგივე დიდ კორპორაციებში, სადაც ესე ადამიანები კარიერული განვითარებისთვის დიდი დეპრესიების კი ვარდებიან, ხო? აი აქ ვთქვათ, როგორი იქნება გარშემოყოფის რეაქცია, მაგალითად ეხა ხვალდილით მე მაპატიე გიორგი. მეც მაპატიე. მანერა მაგრამ ეს წერილობით რომ მივწეროთ ერთმანეთს, ვთქვათ, სამსახურში, სადაც განსაკუთრებით ტელევიზია, სადაც არის რომ ტრიალი, ქაოსი, თითქმის ყველა სამსახურში დღევანდელ დღეს, სადაც არ არის პრაქტიკაში როგორი იქნება ეს თავისუფლად თავდაჯერებულად შემილია გითხრათ რომ სამსახურში სადაც არ არის შექმნილი
მართლობის პოლიტიკა და არ ვიცით ჩვენ, აი ზუსტად აი მენტალური ჯანმრთელობის ნაწილში როცა შემუშავდეს პოლიტიკები ძირითადად მიდის ხოლმე ადამიანური რესურსების მართვის პოლიტიკის დოკუმენტს რო გავწევთ, სადაც წესებია, სადაც შინაგანი წესები, სადაც ყველაფერი წერია ჩვენ შრომას დაკავშირებით, თუმცა ნახეთ არ წერია, არ არის განსაზღვრული თუ რას ვაკეთებთ, როდესაც მაგალითად თანამშრომელი პირობითად ავიღოთ, ხო, უფლებას არღვევს მეორე, ანუ არის ჩვენი შრომითი კოდექსი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი უფლებები დავიცვათ. თუმცა ჩვენი შინაგანი იმ შიდა სივრცეში ჩვენი მობილობა არის დამოკიდებული ჩვენს მენტალურ ჯანმრთელობაზე. ყველას შესაძლოა არ ქონდეს ერთ და იგივე უნარი, შესაძლოა მედეგობა იმის, რომ დაიცვა საკუთარი უფლება და შეძლოს დამშვიდობება იმ ადამიანთან, ან იმ სივრცესთან, რომელიც ფაქტობრივად როგორი ასე რომ თქვა შენი სამსახურების სტატუსიც არ იყოს, შეგეძლოს დამშვიდობა იმ სივრცესთან, იმ ადამიანთან, რომელიც შენ სამყაროში ფაქტობრივად არ გაბედნიერებს. აი მოდი მივიღოთ ეს ფაქტი, ხო, ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა საერთოდ იბადება არის, რომ ჩვენი სტატუსები დამკვიდრებული, დასწავლული ასე ვთქვათ ურთიერთობებში არ სვამთ კითხვას, რომ აი ეს ადამიანი ჩემთვის, აი მე რა შემიძლია მისთვის გასვაკეთო, რა სარგებლის მომტანია, ხო, მარტივად რა თქვა, შეუხეშად ჟღერდეს მაგ. შენი სიყვარული არის შენი თვით ზრუნვის შესაძლებლობა, იმიტომ რომ შენ თუ ბედნიერი ხარ, შენ შეგეძლება სხვების ბედნიერებაზე ზრუნვა. ამიტომ აქ ნამდვილად არის ესე, რომ აი მეგობარი დავარქვი, არ ვიცი, მაგალითად ჩემი პარტნიორი დავარქვი, მეუღლე დავარქვი, მამა, დედა, და, ძმა, ხო? თუ ეს ადამიანების მათ სამყაროში ჩემთან ურთიერთობა უტოლდება უფრო მეორედ სარგებელს, აი რაღაცა სარგებლიანობას და არა ჩემს მხარდაჭერასთან, როგორი ძალიან ძვირფასი სიტყვა მხარდაჭერა. ხშირად ჩვენ რაღაცა ესე ძალიან მარტივად შეიძლება გავისროლოთ, მაგრამ მხარდაჭერა არის შენი მიუკერძოებელი ინტერესი, ზუსტად გიორგი რომ მინდა კარგად იყო, ასე მოვიმოქმედო. ამის მიღწევა, იმიტომ გვიჭირს, რომ არა გვაქვს კარგად ნათლად ჩამოყალიბებული თვითშემეცნება, შეიძლება ვიცოდეთ კიდევა ჩვენ ქვეცნობიერს ხო იცით არასდროს არ ძინავს, ღვიძავს, იცის ყველაფერი, ხო? არ კონდეს მიმღებლობა და აღიარება იმ რეალობასთან, რასაც ჩვენ განვიცით, იმიტომ რომ რამდენი რაღაცა ხო სტიგმა, სტერეოტიპი, ვაიმე სირცხვილია, ვაიმე ჩემი ბრალია, ხო აი ძალიან მარტივად რო ვისაუბროთ, თუმცა როდესაც ჩვენ მუშაობთ თერაპიულად ადამიანებთან, ისინი აღმოაჩენენ, რომ თურმე რამდენი შესაძლებლობა რო ვიყო ბედნიერად სიამოვნებდეს ჩემ თავთან ყოფნა და შემეძლოს ნახეთ ჩემი სურვილის კარიერული მიზნების მიღწევა, რომ ყველა ადამიანს, ყველა ასაკში გვაქვს ოცნებები, სურვილები და ამას გაფრთხილება სჭირდება და რა ჯობია თუ ჩვენ სივრცეში, მით უმეტეს სამსახურეობრივ სივრცეში, აქაც ხოლმე აი ინსტრუქციას, რჩევას გავცევთ, რეკომენდაციას გავცევთ, რომ აუცილებლად ხელმძღვანელები და აი მიიღონ ტრენინგი, ან მიიღონ შემეცნება თუ როგორ აღმოჩინონ თავის თანამშრომელი დეპრესიაშია, ცხადია და უცხოეთში ფსიქოლოგის კაბინეტები არის შექმნილი, სადაც ადამიანებს შეუძლიათ ყისერად დროულად მოაგვარონ ეს გამოწვევები, იმიტომ რომ საბოლოოდ შენი ინტერესი არის დამსაქმების ინტერესი, რომ ბედნიერი თანამშრომლები ყავდეს და ადამიანის ინტერესი არის, რომ დასწავლულ უმწეობას კი არ ჩამოეკიდოს, არამედ გაბედულ არჩევას. აი ბედნიერება ახსენეთ, მაქვს ბევრი მიზეზი ბედნიერების, მაგრამ საინტერესოა, მადლიერებას რა როლი აქვს მენტალური ჯანმრთელობის ფორმირებისას? პირველი მადლიერება, აი პატიების ტექნიკას დამთავრებ. ეს ეტაპები როცა გაკეთდება, უნდა დახიოს, დაწვას, განთავისუფლდეს და ზუსტად მერე მოდის ის მადლიერების შეგრძნება, რომ აი მე იმ კონკრეტულმა საკითხმა, რაც მაშინ გული მატკინა, რა მასწავლა, რა მომიტანა, აქ მოდის დიდი მადლიერების შეგრძნება, რაც აუცილებელი არის. მადლიერების ტექნიკები ყოველდღიურად ვიღვიძებთ და 30 მადლიერებას გამოვთქვამთ ნებისმიერ საკითხზე. აი თვალი გვაქვს, წამი გვაქვს, საუბარი შეგვიძლია. ოღონდ უნდა იყოს 30 მადლიერება, რომ ჩვენ ეს მადლიერების გრძნობა შევიგრძნოთ, მოგვემატოს და გაიღვიძოს ჩვენში მადლიერება. აი თქვენ ორი საოცრად სტრატეგიული და მნიშვნელოვანი სიტყვა დაასახელეთ ადამიანების ცნობიერებაში და მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არის მხარდაჭერა და მადლიერების შეგრძნება და სურვილი. აი 30 ჯერ რო და გამოთქვას ადამიანმა მადლიერება, ხო? და იგივე მხარდაჭერა.
ეს იქიდან ხო არ გამომდინარეობს, რომ ადამიანებს ყველაზე მეტად უჭირთ მადლიერების გამოხატვა და ასევე მხარდაჭერა და პირიქით ადვილია კრიტიკა და რაღაცა ვიღაცის სულ მუდმივად ჩასაფრებულ პოზიციაში ხო, ეს ეგოიზმია თუ პირიქით რაღაც გარკვეული საკუთარ თავთანაც ხო გვიჭირს მადლიერების გამოთქმა, ანუ სხვას როგორ ვეტყვით ხო მადლობას, როცა საკუთარ თავს ვერ აღვიქმოთ. სხვათა შორის გზაში ვსაუბრობდით ახლა, რომ აი რაღაც მომენტში ადამიანს რო გეკარგება საკუთარი თავის შესაძლებლობის მადლიერება. ჯერ საკუთარ თავში უნდა ვეძებოთ მადლობა, გამოუხატოთ საკუთარ თავს, რომ აი შენ ეს და რო გააკეთებ, თქვა რა გააცნობიერო, დააფიქსირო, შენ რა შეგიძლია. აი რა უნარჩვევები გაქვს, რა გააკეთე დღეს, რომ ეს შენ გადაადგილე, ესე იგი ეს უკვე შენი შესაძლებლობაა, ხო? ამისთვის ნებისმიერ მიზერულ საკითხზე შეიძლება გამოუთქვა საკუთარ თავს, რომ შეგიძლია მიხვიდე და უბრალოდ წყალი შეივსო და დალიო. რო საკუთარ თავს, ანუ ესე იგი ჯანმრთელი ხარ, ხო? შენ ფეხის გადაადგილება. აი აქედან იწყება უკვე ეს პატარა ნაბიჯებიდან მაღალ ვიბრაციებში ასვლა და გაცნობიერება მადლიერების საინტერესოა. ძალიან კარგი რამ არის ხოლმე ჩემს ცხოვრებაში, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი არის, როდესაც ჩემს ღრმა ბავშვობას, როცა დავუბრუნდი და მე თვითონაც აი საკუთარ თავთან ვიმუშავე, აღმოვაჩინე, რომ ჩვენ რა თვისობრივი ინდივიდუალური ასე ვთქვათ გამოცდილებებში ხო ყოველთვის მქონდა ესე ვთქვათ სამყაროსთან ესეთი შემეცნება რომ სადაც არ უნდა ვიყო რა მდგომარეობაშიც არ უნდა ვიყო და აი მართლაც საქართველოში ვიქნები თუ სხვა გარემოში აი უცხოეთში ვიქნები ყოველთვის მახსოვს რომ მე როგორც ინდივიდმა აი რა შევძელი იმისთვის რომ დღეს აქამდე მოსულიყავით ეს ეს სიამოვნებით ვისაუბრეთ ძალიან დიდხანს მართლა ვერც კი ვიგზაინთ ისე გავიდეთ რომ უმნიშვნელოვანე საქმეს აკეთებთ გითხარით კონკრეტულად ის ნაწილში სესიები დღეს 6 საათზე ჩვენს Facebook გვერდზე და Instagram გვერდზე განთავსდება სააპლიკაციო ფორმა სადაც ისინი ნახავენ უშუალოდ ასე ვთქვათ კამპანიის მიზანს, კამპანიის მნიშვნელობაზე ინფორმაციას მიიღებენ და შეავსებენ განაცხადს. ძალიან მცირე ინფორმაცია გვჭირდება ადამიანებისგან თავიანთი სახელი, სრულყოფილი ინფორმაცია, რაც მოცემული კითხვა იქნება, რომ გაგვცენ. ხშირად არის ხოლმე ჩვენთან გამოწვევა, რომ ძალიან დაინტერესება და მაღალია, რომ პროექტებში ხოლმე შეზღუდულობთ რაოდენობით, რადგანაც რადგანაც კამპანიის ფარგლებში ვაკეთებთ ამ აქტიობას, ჩავთვალეთ სწორად და მიზნობრივად, რომ პირველი 20, ვინც ხარტად შეავსეს განაცხად, ყოველგვარი გასაუბრების, ყოველგვარი რაღაცა, რატომ გსურთ მონაწ არა, პირველი 20 ესეთი გამონათქვამი არის first come first serve, ანუ პირველი ვინც 20 იქნება, იმ 20 ადამიანს დავუკავშირდებით და უკვე 10 დეკემბერს საურსას ოფისში გუფურ თერაპიის, ასე ვთქვათ, მონაწილენი გახდება. ძალიან დიდი მადლობა. მოკეთ, ვინც არის მზად საკუთარ თავთან კუწრთელობისთვის და მადლიერებისთვის, ძალიან საინტერესო თავგადასავალი გელით. მადლობა ჩვენ სტუმრებს. მადლობა თქვენ.